განფასება. მეტი აპლოდისმენტებით მივეგებოთ ერთმანეთს ძალიან გთხოვთ. უდიდესი სიყვარულით მივესალმებით ისრითის საჯარო სკოლის კურსდამთავრებულებს. ილოცავთ, ჩემო ძვირფასებო, დასულა 35 წელი და დღეს 35 წლის შემდეგ ისევ ერთად იმყოფებით, იხსენებთ თქვენი ბავშვობის ყველაზე ლამაზ წუთებს, რომელიც არ გტოვებთ, წუთებს, რომელიც თქვენთან ერთად იზრდება, ღვივდება და მეტად ძლიერდება და ფაქტიც სახეზეა მეგობრებო, რომ 35 წლის შემდეგ დღეს ისევ ერთად ხართ. ქუხარეტანშით მივეგებოთ ისრითის სკოლის კურსდამთავრებულებს. კიდევ ერთხელ გილოცავთ თქვენი გულით და გისურვებთ, რომ როდესაც გავა 100 წელი, აი ესე ხელჩაკიდებულები მოხვიდეთ და გაიხსენოთ ისევ თქვენი ბედნიერი ლამაზი დღეები. დღეს 35 წლის შემდეგ მე კვლავაც უნდა ამოვიკითხო სია და ვინც გამოივლის წითელ ხალიჩაზე, მე მინდა ძალიან მაგარი ტაშის ფონზე რომ მივეგებოთ. მაშ ასე ჩვენ ვიწყებთ და ველოდებით ბარაქაძე აზატ. დვალიშვილი შორენა. დვალიშვილი ინგა. თუთაშვილი ემზარი. ლორთქიფანიძე ნატო, რომელიც გახლავთ ისრითის საჯარო სკოლის დაწყებითი კლასების პედაგოგი, აპლოდისმენტებით. მაღარაძე შორენა. მაღლაკელიძე ვასილი. ტაში არ დავიშოროთ ძალიან გთხოვთ. მჟავანაძე კობა. და ჩვენთვის ახალი მჟავანაძე გიორგი. ცხოვრება იწყება. სუბატაშვილი თეონა. მერვე კლასელო. სუბატაშვილი დათო. მერვე კლასელო. ყეშელაშვილი ირმა. შენ ვერც კი ამჩნევ ალბათ. ყეშელაშვილი ფიქრია. რა სწრაფად გადის დრო. ქოქოსაძე გია. რომ დაგიძახო. ჩხიკვიშვილი უნდა ირინე. შეგაჩერო. შენ ისე პატარა ხარ. მერვე კლასელო. მაღლაკელიძე ნელი. ჭელიძე სერგო. ყვებლიანი მზაღო. ხურციძე მადი. ჭელიძე ზვიადი. გარკვეული მიზეზების გამო ჩვენთან არ არიან და ქუხარეტაშით მოვიკითხოთ. კაბატაძე კოტე. ტაშით მოვიკითხოთ ძალიან გთხოვთ. დვალიშვილი ლილი, ბერულაშვილი მაია, მჟავანაძე ირმა, მაღლაკელიძე კახა, გერსამია კახაბერი, მაღლაკელიძე ეკა და თუთაშვილი ნინო. ტაშით მოვიკითხოთ ძალიან გთხოვთ. მერვე კლასელო. და ძალიან მაგარი აპლოდისმენტებით პირველი მასწავლებელი გვყოლია ჩვენ. ამ ქუხარეტაშით მივეგებოთ ჯაჯალა სანიკიძე აპლოდისმენტებით. რომ დაგიძახო და შეგაჩერო. ჯაჯალა სანიკიანი. შენ ისევ პატარა ხარ. ნატო ლორთქიფანიძე შემდეგ კიდევ უფრო უკეთესი, რომელსაც ჩემ საქმეს აგრძელებს ბრწყინვალედ და კარგად. აპლოდისმენტები. მადლობა. მათემატიკის მასწავლებელი მადონა ძიგვაშვილი აპლოდისმენტები. ჩემი საყვარელი მოსწავლეები, გიყვარხართ. ქართული ენის მასწავლებელი ნინო სამხარაძე, ტაში მეგობრებო. სპორტის პედაგოგი ოლეგ მამასახლისი, აპლოდისმენტები. და ბოლოს არის ხმა. და ფიზიკა ოლეგ დონიშვილი, ტაშით მივეგებოთ მეგობრებო. თითქოს ეს ქუჩები ზღაპრულად ირტვება. არაწმაგი ერთმანეთს დაუძრეთ გვერდი გვერდს. და ჩვენთვის აქაურობა უნდა ავაშუშხუნოთ და რაც შეიძლება ხმამაღლა მივულოცოთ ერთმანეთს. მაშ ასე მოვიბრძანდოთ ყველაზე ომახიანად, ყველაზე ხმაურიანად. 3, 2 და 1. აბა ერთად. შენ ვერც კი ამჩნევ ალბათ. ი, ო, სა. რა სწრაფად გადის დრო. რომ დაგიძახო. აბა, აბა, უფრო სამოღვა, მეგობრებო. უნდა შეგაჩერო. ყველას გაუმართ! შენ ისევ პატარა ხარ. კიდევ ერთხელ. მერვე კლასელო. 3. გილოცავთ, იხარეთ, იბედნიერეთ, იგრძელეთ და ესეთი ლამაზი დღეები არ მოგიშალოთ უფალმა. მე მინდა მასწავლებლებს მოусმინო პირველ რიგში და მქუხარე ტაშის ფონდზე მივეგებოთ, ძალიან გთხოვთ, სად არის? მოდი პირველი დავიწყოთ პირველი მასწავლებლით. ქალბატონ ჯაჯალას ტაშით მივეგებოთ. ამ ძვირფას დღეს მოგილოცავთ ჩემო საყვარელო ბავშვებო. სიხარულით ვარ აღსავსე. ძალიან ბედნიერი ვარ მეც რომ და მადლობა უფალს, რომ მე ამ დღეს დამასწრო და 85 წლის მას თქვენი პირველი მასწავლებელი ისევ შეხვდათ თქვენ. და გადავხედეთ დღესაც ყველას ასე ვეუბნებოდი სახელი და გვარი ჩამაბარე შენი დღე, მაგრამ უფლის წყალობით ბევრი შევიცანე მაინც და მადლობა უფალს ამისთვის. და მინდა რომ გადავხედე და აი თურმე რა მნიშვნელოვანი გაკვეთილები მქონდა თქვენთან ამას მერე საკლასო ოთახში რომ შევალთ ალბათ იქაც გიამბობთ. მაგრამ დღეს რომ გადავხედე ამ ბავშვებს ვთქვი, აი რატომ მქონია ის წარმატებული გაკვეთილები თურმე. რა შესანიშნავი მოსწავლეები მყავდა, რა ძლიერები და ყველამ საპატიო ადგილი მონახა საზოგადოებაში. მადლობა ამისთვის თქვენ თვითონ ბავშვებო. იხარეთ იბედნიერეთ. და თითქოს დიდი ხარ. დამრიგებელს აპლოდისმენტებით მივეგებოთ. ნინო სამხარაძე, ტაში მეგობრებო. კიდევ ერთხელ გილოცავთ და გლოცავთ. აბა ისეთი რა უნდა გითხრათ, რაიც არავის არ უთქვია თქვენთვის არ უთქვია. მაგრამ გახსოვდეთ, ჩემო კარგო, გახსოვდეთ მუდამ თქვენთვის სიცოცხლე და სიკვდილიც თუ გვიხაროდნენ. ჩვენ რომ წავალთ და თქვენ რომ დარჩებით, ამაზე სულაც არ მწყება გული. არ ჩვენ არა გვაქვს არც დასაწყისი, არც დასასრული, თქვენ კი მომავლის დღეთა იმედო, ამღერებული ზეცა გფარავდეთ, მიიღეთ გულით ჩემგან დალოცვა, მე გადმოვდივარ თქვენთან არა. უნდა შეგაჩერო. მათემატიკის მასწავლებელს მადენა ჯიგვას მოვუსმენთ. პირველ რიგში ყველას დიდი მადლობა ამ ლამაზი დღის ჩუქებისთვის. გადამაგდეთ ბავშვობაში, თითოეული თქვენგანი ვიცანი და ყოველი გაკვეთილი წარმომიდგა დღეს თვალწინ. მართალია, ისეთ საგანს ვასწავლი, რთულია მათემატიკა ყოველთვის, მაგრამ რთული ტრიგონომეტრიული განტოლებებიც თქვენთან იოლად გამომდიოდა. ხომ ასეა, ჩემო გელა? გულით გლოცავ ყველას, გეხვევით და გეფერებით. ყველანი მიყვარხართ. თითქოს ორივენი ჩვენ. გაიხარეთ, ჩემო კარგო, სპორტის პედაგოგი ოლეგი მამასახლისი, სად იმყოფება? ბოლოს არის ხმა. კი ბატონო, ოლეგი დვალიშვილი, ტაში მივეგებოთ. თითქოს ეს ქუჩები ზღაპრულად ირტვება. ნამდვილად დიდ მადლობას მოგიხდით აი ამ ლამაზი დღისათვის და ამას რა ჯობია რომ გაიხსენეთ თქვენს მოსწავლეობას, თქვენს მასწავლებელს და ვინც კიდევ გამოდექით ამ ცხოვრებაში იმას რა ჯობია და მე ვუყურებ რომ ყველა გამომდგარი ხართ. იმ პერიოდში მართლა ხალისიანი იყო. სწავლაც, სკოლაც, კლას-კაბინეტებიც, მასწავლებლებიც და მოსწავლეებიც. ცოტა ამ ბოლო ხანს ახლა ვერა ისეთი ხარისხიანი, მაგრამ მაინც გამოსწორდება, ხო და? აი მაშინ ვიყავით ჩვენ მთლიანად მოსწავლეები, მასწავლებლები ოჯახებიანად ვიყავით დაკავშირებული ერთმანეთთან და მე ეხლა აქ წარმოდგენილი არის ჩემი მოსწავლეები ორი ნათლული. ქალბატონი და ბატონი, აი იქ დანები, აბა სურათები იქეთ ერთი ვიცოდით, ერთი, მაგრამ მეორე არ ვიცოდით. მეორე გადამალული იყო. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ 22 ნათლული მყავს, ორი ამ სკოლიდან არის და ერთი ამ სკოლიდან, რომელიც არის ვასო მაღლაკელიძე, მასთან ერთად დედამისიც მოვნათლე. სწრაფად გადის დრო რომ დაგიძახო. აპლოდისმენტები. ჩემო ძვირფასებო, დაწყებითი კლასების პედაგოგი ლორთქიფანიძე ნატოს ტაშით მივეგებოთ ძალიან. მერვე კლასელო. მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით. მადლობა უფალს, რომ ჩვენ მოგვეცა დღეს შესაძლებლობა შევხვედროდით ერთმანეთს და მოგვცა ამის ხალისი და განწყობა. მადლობა, დიდი მადლობა ჯაჯალა მასწავლებელ ასეთი თბილი სიტყვებისათვის. მე ის რომ ვარ დაწყებითი კლასების პედაგოგი არის თქვენი დამსახურება და თქვენმა უსაზღვრო სიყვარულმა გადამაწყვეტინა დავდგომოდი თქვენს გზას და ყოფილიყავი ისეთი პედაგოგი, როგორიც ბრძანდებით თქვენ. მინდა მოვიკითხო დიდი სიყვარული ჩვენი თანაკლასელები, რომლებიც რაღაც გარკვეული მიზეზების გამო აქ ვერ არიან. გვიყვარხართ და სულით და გულით გელოდებით სამომავლოდ. მინდა გავიხსენო დუდი გულისტკივილით დაწყებითი კლასების პედაგოგი დოდო მჟავანაძე, რომელიც არ არის ცოცხალი და რომელსაც თითოეული ჩვენგანი სწავლა აღზრდის საკითხში ძალიან დიდი წვლილი აქვს. მარადიული ხსოვნა მის უკვდავ სახელს. დიდი მადლობა ყველას და მონიკა, მადლობა მობრძანებისათვის და დღევანდელი დღის განმავლობაში. კი, ჩემო საყვარელო, მოგისმენთ, აბა. მინდა ერთი რამ კიდე გავიხსენო ამ ძვირფას დღეს. მოგეხსენებათ, რომ ვასილის და ეკას მამა მუშაობდა ჩვენ სკოლაში ფიზკულტურის მასწავლებლად და ვარშნიდან დაყავდა ეს ბავშვები მას. ხშირად მოვიდოდა ჩემთან და მეტყოდა, როგორა საქმე ჯაჯალა მასწავლებელო, როგორია ჩემი ბავშვები? ვაიმე ეკა ძალიან კარგია მეტყოდი. არა ვასიკო ჯობია, ნოდარი მეტყოდა. ხო და გაივლიდა ცოტა ხანი მეტყოდა კიდევ, ეკა ძალიან კარგი ბავშვია მეტყოდი. არა ვასიკო ჯობია. ნოდარის უნდოდა ვასიკოს ეჯობინებია. მე ამ საზეიმო დღეს მინდა გითხრა ვასიკო სიმართლე, ეკა მაშინაც გჯობდა და ახლაც გჯობია. არა, იცი რა არის, ერთი მაგი ეხლა ყველას აქვს და არ გვინდა ეგეთებზე საუბარი. ეკა ხუთი შვილის დედა არის. აქედან მივლოცავ მე. ორგანიზატორობაში, ეხლა ორგანიზატორობაში ეხლა. ხო და ერთი ნაკლი აქვს მარტო და ვაცადოთ კაცო. მე გაკვეთილი მინდა რომ და მაინც დავუკავშირო გაკვეთილს. ეკას აქედან მინდა დიდი გულთბილი მოკითხვა შეუთვალო. ხუთი შვილის დედას ასე ადვილად არ აქვს თავისუფალი დღეები და დღეს იმას მე საპატიოდ ვუთვლი დღევანდელ გაცდენას. ღმერთმა კარგად უმყოფოს, მისი ქალიშვილი კარგად უმყოფოს და გაიხარეს. თუმცა მე ვის უნდა უსაყვედო, რომ ჩემი შვილის მეპატრონეს. მე მეთქვა ვასიკო, მე რომ მიყურებ, სადაც გეიხედე მაგერ წინო. ხო და მაგ საყვედურებს ვასოს რო ეუბნები ჯერ შენი შვილისთვის გეტყვა და ვასოს აღარ ეწყინებოდა. სამწუხაროდ ძალიან გული მტკივა, ხო ხშირია, აი დღეისთვისაც ვიყავი მე. ორი არა ხუთი ვარ, ხუთი. დღეისთვისაც ვიყავით და ვასიკო დღეისთვისაც ვიყავი ამ ეზოში აქ და ბიჭები ჩამორჩებიან ყოველთვის ამ დაოჯახებაში. რაშია საქმე მაინც არ ვიცი. ხო და შესაძლებელია არასდროს არ არის ქორწინება გვიან და გამოვასწოროთ შეიძლება მალე. ხო და გვეგუება, მინდა ერთი ძვირფასი გაკვეთილი მაინც გავიხსენო ამ ძვირფას დღეს და საზეიმო დღეს. აქ რომ ახლა ადრე იყო განათლების განყოფილება, ახლა რესურსები და ყველაფერი შეცვლილები გვაქვს ჩვენ აქ ამ იმაში და მოვიდა შემოწმებაზე. წავიდნენ ინსპექტორები გაკვეთილებზე იგი და მიადგა ცხონებული მიშა ხაძეიშვილი განათლების განყოფილების გამგე იყო და იმან ადგა და ეგ ჩაიკითხა ცხრილი და ვაიმე მე დღეს ტყუილა მოვსულ ვარ აქო. ხო და რატო არსად არ არის ქიმიაო? მოკრძალებულად მივედი და ვუთხარი, თუ თქვენთვის ზედმეტი არ იქნება, ჩემს გაკვეთილზე წამობრძანდით მე ვუთხარი. იმიტომ რომ შესანიშნავი კლასი მყავდა და აბა გადახედეთ რომელი იყავით სუსტი, არც ერთი. შესანიშნავი წამოვიდა ეს იგი დააწყდა და მიმდინარეობს გაკვეთილი. შუა გაკვეთილში სად არის თეონა? ატირდა თეონა ხმამაღლა. რა იყო თეონა, რა მოხდა? მე ვუთხარ და კბილი მტკივა მასწავლებელო გამწარებული თქვა. დედა, რა გავქნა ახლა? მე ვიფიქრე, არ გამიწყდეს გაკვეთილი, მე ვიფიქრე. აბა მივედი ხელა თეონასთან და თეონა ხედავ ამ ხეს მე ვუთხარი, აქ მე ისეთი მალანო მაქვს, ერთს მოგისვებ ლოყაზე და იმ წუთში გაგიჩუმდება კბილი მე ვუთხარი. თან თეონას უსვებ ლოყაზე ხელს და თან მიმყავს გაკვეთილი. აბა შენ გააგრძელე ახლა, აბა შენ ამ წრიქონზე ამომიკითხე, შენ იმ წრიქონზე ამომიკითხე და მიმდინარეობს გაკვეთილი ძალიან მკვირცხლად ახლა, იმიტომ რომ თქვენ იყავით მკვირცხლი და საიმედო დასაქმები ძალიან. ამიტომ წამოვიდა, დამთავრდა ეს გაკვეთილი და ამოვიდა და 35 წუთიანი იყო ჩვენი გაკვეთილები და წამოვიდა მიშა სამასწავლებლოში და მე გაკვეთილი რომ გამოვიდა, მერე დავტოვე ბავშვები და გამოვრბი კიბეებზე, ახლა რას მეტყვის, როგორ გამირჩევს გაკვეთილს. მოვიკითხე მიშა და მითხრა რომ მიშა წავიდაო და დამწყდა გული ძალიან, რა იყო და გაკვეთილის გარჩევა მინდოდა მე უთხარი და მიშამ გარჩია შენი გაკვეთილიო მე მითხრა ეს რა გაკვეთილი ვიხილეო რომ მასწავლებელმა ბავშვიც გაჩუმა და ერთი წუთით გაკვეთილი არ შეუწყვეტიო. თქვენ იყავით ამის დასაიმედო საქმე. ახლაც თქვენ ახართ მე რაღაც ასეთი. ამიტომ არის რომ იცოდეთ, ჩემი საუკეთესო პროფესიაა მასწავლებლობა და მიხარია, მიყვარს რომ ნატო აგრძელებს ჩემს საქმეს ბრწყინვალედ და ჩემზე უკეთესად, იმიტომ ამას ორგანიზატორობის ნიჭიც აქვს და უძღვევა მშვენიერ და შესანიშნავად. თქვენ კი ამ დღისთვის ძალიან დიდი მადლობა. ჩემო ძვირფასებო, მოდი ახლა ცოტა გავმხიანულდეთ და გავიხსენოთ რა ხდებოდა თქვენ ჯგუფში 35 წლის უკან. ყველაზე ცელქი ვინ ყავდათ და ყველაზე მოусვენარი? სერგო. ყუსუნო? სერგო. სერგო მოვიდეს. ყუსუნოს დაუძახებ. ყაში პირაკებეთ მეგობრებო. მოგზადით? ბატონო სერგო, აქეთ მობრძანდით. ნომინაციაში ყველაზე ცელქი აპლოდისმენტები. ბატონო სერგო, აქეთ ადექით. რას ეტყვით თქვენს კლასელებს? არ იცი. არა, ისე რას ეტყვით, მართლა მე ექიმია, რომ იცოდე. სერგო, ყველაზე მცდარია თუ მართალია, სერგო, მცდარია. მერცხობს, მაგრამ ცელქი ალბათ ადრე იყო. მიუხედავად იმისა, ყველაზე ცელქი იყო, ამას საგში ყველაზე მორცხვი არის. აპლოდისმენტები მეგობრებო. კარგი. პირიქით ვთქვათ, ახლა ყველაზე მშვიდი და ბუნჩულა ხმას რო არ იღებდა, მშვიდ და წყნარად რო იყო ყოველთვის. გელა მჟავანაძე და ნატო მოვიდნენ ჩვენთან, აბა. გელა მჟავანაძე სად არის? ჩაჭიდეთ ხელები ერთმანეთს. მოგვესმა შორიდან. აპლოდისმენტები. ჩემო ძვირფასებო, რას ეტყვით თქვენს კლასელებს 35 წლის შემდეგ? პირველად რომ მოვედი სკოლაში, დასაწყისში ცოტა მღელავდი, იმიტომ რომ მეგონა ვერ ვიცნობდი ჩემს თანაკლასელებს. მაგრამ საბედნიეროდ ყველა ჩვენ ვიცანით ერთმანეთს თავისუფლად, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ხართ ისეთი ლამაზები, ისეთი აქტიურები და ისეთი საყველები, როგორც იყავით 35 წლის წინ. გეხვევით ყველას და გკოცნით. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ასაკი გვემატება, მაგრამ არ ვიცვლებით. ვართ ისეთები, როგორიც ვიყავით და 100 წლის შემდეგ თქვენ ყოფილიყავით აი ასეთები, როგორც ხართ ეხლა. ამას გითხრათ. ძირითადად რა, მართლა გამიხარდა. რა 35 წელი გევიდა რა, სკოლა დამთავრდა და ის გუშენდილივით მახსოვს რომ გაღნევედი პირველად ბათუმიდან. გავიცანი ახალი ამხანაგები, ახალ მასწავლებლები. ცოტა შევეწყვეთ ისე, როგორც რა დიდი მადლობა იმ 35 წლის. აი გაიხარე, ჩემო კარგო. ვინ აგვიანებდა ყოველთვის თქვენ შორის სკოლაში მოსვლას? არც ერთი არ გახ. პატე იყო სულ ბაზარშიო. ეხლაც იქ არის, რო გაამატეს. კარგით, მეგობრებო, შემდეგი რაც უნდა გკითხოთ, განსაკუთრებულად ვის უყვარდა წიგნების კითხვა? ვასო მაღლაკელიძეს უყვარდა. ვასო მაღლაკელიძე. უნდა შეგაჩერო. ვასო და ეკა მაღლაკელიძე. განსაკუთრებულად ხო არის? ანუ ყველას უყვარდა განსაკუთრებულად. პირიქით რო დაკითხვა, შეკითხვა, რა აზრი აქვს? არ ყოლიათ არც ერთი ისეთი, ვისაც არ უყვარდა წიგნების კითხვა. ყველას ყარებია. კობა სად არის? ტაშით მივაგებოთ. მოდი თქვენ გიხსენთ. ამორჩეული მქონდა სამი-ოთხი საგანი და მათემატიკა და ისტორიები და რაღაცა ამაში ვიყავი ძლიერი და დანარჩენში რო გითხრა ახლა ქიმია ფიზიკაში მაინდა-მაინც ვერ ვაქტიურობ. ისტორია იყო ჩემი უსაყვარლესი საგანი, აგერა მყავს ნინო მასწავლებელი მსოფლიო ისტორიაში 500 მე მგონი ჩემს გარდა არ უწერდა. დიდი მადლობა ყველას. მათემატიკის მასწავლებელი არ ეშვებოდა. ძალიან კარგი. გუნდის თავი ვინ ყავდათ? გია ქოგოსადე. არა, ჩუმალა იყო აგერ ვაკაცი. ჩუმალა. სად არის ჩუმალა? რომელი ებზარი? ჩუმალა და გუნდის თავიო. ტაშით მივაგებოთ მეგობრებო. რას ეტყვით თქვენს კლასელებს? მოგესალმები სულ ყველას, მიყვარხართ ძალიან და მენატრებოდით და ბედნიერი ვარ, რომ დღეს შევხვდით ყველას. ვინც არ არის ყველას კიდე რავი მოვიკითხავ და იმედია შევხვდებით მალე. მეგობრებო, ვის უყვარდა მასწავლებლების გაძვალება? რომელი? გაწითო და ახლა მოიყვანეთ. კარგი, მოდი გაგვიმხილეთ 35 წლის შემდეგ. გითხარით რატომ აძვალებდით მასწავლებლებს? არა, არ აწვალებ და არ ვიცი ახლა გაწვალება კი არ მინდოდა, მაგრამ გამომდიოდა ასე. გამოგივიდა. ყველაფერს კარგს ვუსურვებ, ყველაფერი მშვიდობიანად, კეთილად, რა ვიცი. და ძალიან კარგი დღე არის დღევანდელი დღე. რა ვიცი, მომავლისთვის კიდევ რო გავა წლები, რამოდენიმე წლები, ასე უნდა შავიკრიბოთ და უნდა შევხვდეთ ასე, რა ვიცი, ახალგაზრდულად რო ვიყოთ მეტი კაი იქნება, მაგრამ დღეს თავის ასაკი მისაშვება, ასაკი. კიდევ კიდევ ასე გავაგრძელოთ ქეიფი და სიყვარულობა. მადლობა. 100 წელიც ერთად გეზეიმათ ჩემო კარგებო. ყველაზე წუწუნა ვინ იყო? სულ რა წუწუნებდა? არ მყავდა ეგეთი არავინ. ეგეთი არ მყავდა არავინო. სულ შეყვარებული ვინ იყო? შეყვარებული ყველა ვიცი ვიყავ. რაღაცას მეუბნები, რომელი მისკან დავასახელებ? სულ ყველა ბიჭი შეყვარებული. ყველა ბიჭი იყო სულ შეყვარებულიო. ძალიან კარგი სიყვარულს მართლა არაფერი არ ჯობია. და შემდეგი რაც უნდა გკითხოთ, ყველაზე ტაშფანდურა. ცეკვა ვის უყვარდა ყველაზე მეტად? მოდი ჩვენთან. ტაშფანდურა არ იყო. ანუ, ცეკვა უყვარს, მაგრამ ტაშფანდურა არ იყო. მოცეკვავეა. ხო. პროფესიონალი მოცეკვავე. კარგი, მოდი ჩემთან. კარგი, ბიჭებიდან. ბატონო გია, ტაშფანდურა ხარ თუ მოცეკვავე? არა გამოდით. ბაბა, ტაში მეგობრებო. აბა, ტაში მეგობრებო. გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ. გაიხარეთ, მეგობრებო, აბა კლასელები ჩემთან. მოდით, მოდით, მთელი კლასი, ხელები ჩავჭიდეთ ერთმანეთს, სადა ხართ გოგონებო, ბიჭებო. მოკიდეთ ხელები ერთმანეთს და წავედით წრეზე, აბა. მობრძანდით. ჩავჭიდეთ ხელები ერთმანეთს. მოდით, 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 მოდით. წრე გავაკეთეთ, მეგობრებო. აბა წავედით წრეზე. 15 წლის გაფიცეს და თითქოს დიდი ხარ. შეხვები ჩაგივლი გვერდს, სკოლისკენ მიდიხარ. შეხვები გაყოლებ თვალს. აბა გაწყვეტით, გოგონები, ბიჭები, ეცადეთ ერთმანეთს, მეგობრებო, გაიხსენეთ თქვენი ბავშვობა. კაცო გოგონები, გაწყვეტით, ეცადეთ ერთმანეთს. კარგი, აქე გამოკაცებით ერთად, რა პრობლემაა? მერვე კლასელო. აქე დაგვრჩა ჩვენი ძვირფასი ქალბატონი. მერვე კლასელო. აბა, შენ ვერც კი ამჩნევ ალბათ რა სწრაფად გადის დრო რომ დაგიძახო მე შეგაჩერო შენ ისევ პატარა ხარ მერვე კლასელო. გაუმარ! ომახიანად გაუმარ! გილოცავთ კიდევ ერთხელ ძვირფასებო და თამადა ვინ გეყოლებათ დღეს, თუ ყავთ არჩეული? ზიადი ჭელიძე. ტაშით მივაგებოთ? სოფლის მეურნეობის გამოჩენილი მუშაკი ზვიადი ჭელიძე. მეღვინე სოფლის მეურნეობის გამოჩენილი მუშაკი ზვიადი ჭელიძე ტაში მეგობრებო. მოგესალმებით ჩემო მონატრებულო მეგობრებო, ჩემო პირველი კლასიდან ჩვენ ერთად მოვდივართ და მიხარია დღეს რომ ისევ। ღმერთის დახმარებით, ღმერთის ნებით ყველამ ვარსებოთ. ძალიან გახარებული ვარ და ძალიან ვღელავდი გუშინ, ბოლო დღეს გუშინ, რომ დღეს დღევანდელ დღე როდი გათენდებოდი ერთმანეთს, როდი ჩავეყუტებოდით და ღმერთის ნებით დიდი მადლობელი ვარ, რომ ყველა ცოცხლები ვარ, ყველა ვარსებობ და ყველა ერთმანეთს ვეყუდებით. დაგლოცავ სული და გულით, მიყვარხარ ძალიან სულ ყველა. მე იმედებით. იმედი მაქვს, რომ გავა წლები და ისევ ასე უკლებლივ ერთმანეთს კიდევ შევხვდებით. აბა, მიყვარხარ. იწურვენ კარგ შემდგომ ქეიფს. ვინმეს ხომ არა გაქვთ სურვილი, რომ მიკროფონის მეშვეობით მიესალმოთ ჩვენს კლასელებს? თუ სურვილი გაქვთ, მოგაწოდეთ მეგობრებო მიკროფონს. აბა. კი ბატონო, მაშინ ქუხარეტანში მივაგებეთ კიდევ ერთხელ ერთმანეთს, ვიხარეთ, ვიბედნიერეთ და იდღე გრძელეთ. ორგანიზატორს ვასო მაღლაკელიძეს მოусმინოთ აუცილებლად. ოფიციალურად მოგესალმებით. ჩვენ მაინც აქცენტს ვაკეთებთ 35 წელზე, მაგრამ ჩვენი ისტორია დაიწყო 46 წლიდან, 46 წლის უკან. 79 წელს შემოვაბიჯეთ ფეხი, მაგრამ მაშინ აქ ეს სკოლა არ იყო. იყო ჩიჯავაძის ნათავადარი სკოლა. ხო, მაშინ ნული ჯგუფი იყო, ჩვენ ნული ჯგუფის წევრები გავხდით. აი ნული ჯგუფში ბრძანდებოდა ქალბატონი ჯაჯალა, რომელმაც ჩვენი პირველი ნაბიჯი და სკოლას და ამ განათლებას გვაზიარა. და მაშინ დაიწყო ათვლა. 90-ში დავამთავრეთ. პირველი კლასში ჩვენ შევედით. ლენტს რო ჭრიდით, მე ვიყავი ერთ-ერთი იქაც და რა ვიცი, მამაჩემიც იყო მაშინ, ბედნიერად გვახსოვს ეს წლები და საბედნიეროდ ჩვენ კლასელები ვინც ვართ, ყველა არა ვართ პირველიდან მეთერთმეტეს ჩათვლით, მაგრამ უმრავლესობა ვართ და ეს ძალიან ბედნიერი წლები იყო, შემოგვემატნენ. ზოგი გადავიდა შემდეგ სხვა სკოლაში, მაგრამ ჩვენი მეგობრობა და ერთიანობა დარჩა და რადგანც დღემდე მოვიდა, კიდე გაგრძელდება უკვლევ. მადლობა ღმერთს, რომ ჩვენ არც ერთი კლასელი არ გვაკლია და ესე ვაპირებთ გაგრძელებას მინიმუმ 100 წლამდე. ჩვენი პედაგოგები, პირველი მასწავლებლები, ჩვენი დამრიგებლები, დანარჩენები, რა ვიცი, ძალიან გვიყვარს და დღესაც როცა, რა ვიცი, განათლების სისტემა არის, ათვლა და ბარომეტრი, ასე ვთქვათ, ჩვენი სკოლა იყო და იქედან ვაფასებთ, კარგია, ცუდია ყველაფერი და ის მენტალიტეტი, თუმცა საბჭოთა კავშირი იყო, ასე ვთქვათ, ავადსახსენებელი, მაგრამ ბევრი კარგი მოგვცა მან და დღეს რაც ბევრი პრობლემაა, მაშინ ჩვენ არ გვქონდა. არავინ არ იცოდა რა იყო ბანკის ვალი, არავინ არ იცოდა ესეთი ემიგრაცია და დაცლილი სოფლები და რაიონები და რა ვიცი, ბევრი რამ სიკეთე გვქონდა და ბევრი კარგი მოსაქონარი გვაქვს ჩვენ და რა ვიცი, ძალიან კარგი იყო წასული. მთავარი იმედი უფლის უნდა გვქონდეს და უფლის იმედით ვართ და დანარჩენი ჩვენ წილ ნაბიჯს და აგურს დავდებთ ჩვენი ქვეყნის წინსვლაში და გამარჯვებაში. ყველას კიდე ერთხელ მოგიკითხავთ, ყველას კიდე ერთხელ მოგეფერებით და დანარჩენს დღე მთელი დღე ზეიმის დღე გვაქვს და დიდი მადლობა თქვენ დღევანდელი დღის გალამაზებისთვის და ყველას მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. ჩვენ ძვირფას ქალბატონ ნატოს მოусმენთ ეხლა დასასრულს. დიდი მადლობა ამ სკოლის ყველა პედაგოგს თავდაუზოგავი შრომისათვის. ეს სკოლა არის, იყო და იქნება სასახელო და სანიმუშო. ამ სკოლას არაერთი, ან მრავალი ღირსეული მოსწავლე გაუგზავრებია. მადლობა ყველაფერს, ყველაფრისათვის ჩვენ სკოლას, ისრისის საჯარო სკოლის ყველა პედაგოგს. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო სტუმრებო. იხარეთ, იბედნიერეთ და იდღე გრძელეთ. გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის, მადლობა..